მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, რაც უნდა იცოდეთ. Რაც მოდის თქვენს მომავალში, მომავლიდან რა მოდის, რაც უნდა იცოდეთ. 100% ასრულდება. Ვნახოთ აბა, რა არის ეს, რაც 100% ასრულდება თქვენთან მიმართებაში. ავანთოთ სანთელი. აი ესე, როს უხდება სანთელი ძალიან და გარდა ამისა ნეგატიურ ინფორმაციას ანეიტრალებს. ცეცხლის ალი. თქვენ შეგიძლიათ აი ასეთნაირად ცეცხლის ალით, სანთლის დანთებით თქვენი ბიოველი გაწმინდოთ კარმული ზეგავლენისაგან, უარყოფითი ადამიანებისგან წამოსული ნეგატივებისგან. და როცა უფრო მეტი წარმატება წამოვა თქვენ ცხოვრებაში, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ბიოველი გასუფთავდა. ასე რომ სანთელი მიიღეთ, როგორც აი აუცილებელი ყოველდღიური ხელსაწყო, რომელიც ბიოველს გაწმენს ნეგატიური ენერგიებისგან. რაც შეეხება ახლა ჩვენს დღევანდელ სასაუბრო თემას, რაც მომავლიდან მოდის, რაც აუცილებლად ასრულდება 100%, რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ თქვენ ახლა არ იცით. ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. რა ინფორმაცია, რა უნდა იცოდეთ და რა არ იცით. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. თქვენ წინაშია სალვადორ დალის ტარო. მოდით პირველ რიგში შევეკითხოთ, მიყვარს ხოლმე პირველი შეკითხვა. თქვენ როგორ გხედავთ? აი ეხლა როგორ გხედავთ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ისაუბრებს ტარო. ვიზედაც მომაწოდებს ინფორმაციას ტარო. როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? თქვენი სულიერი მდგომარეობა თუ რაც არის. ერთი არკანი ამოვიდა, ეს არის კვერთხების მეფე. ვნახოთ. კვერთხების მეფესთან დაკავშირებით. სასიყვარულო ურთიერთობა ამოვიდა, თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით. თქვენს პარტნიორთან დაკავშირებით ჩანს, ცოტა არ იყოს ისეთი ფიქრები, არეული ფიქრები, ბევრი ადამიანის ჩარევა, ბევრი ადამიანის აზრები და ასე შემდეგ. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, შეხედოთ აბა. პირადი ურთიერთობით დავიწყოთ. როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას კონკრეტულ პიროვნებასთან? რა უნდა იცოდეთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რა მოდის მომავლიდან, რაც უნდა იცოდეთ, რაც 100% ასრულდება. მინდა გითხრათ, რომ ეს არის კარმული ურთიერთობა, სამყარომ რაღაცა გაკვეთილი გამოგიგზავნოთ, რომელიც თქვენ უნდა ჩააბაროთ, ასე ვთქვათ, და ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რა ნიშანზე ჩააბარებთ. ვნახოთ, შევხედოთ. მოლოდინის რეჟიმში ხართ, როდის რა იქნება, რა სიკეთე წამოვა ამ ურთიერთობიდან და ასე შემდეგ, მაგრამ ძვრა არ არის. ძვრა არ არის, თქვენ არ გინდათ, რომ პირდაპირ დაუსვათ საკითხი ამ პიროვნებას, რომ თქვენ გინდათ მასთან ერთად ყოფნა. გერიდებათ, თავს იკავებთ, რომ ვაი თუ ისეთი პასუხი ვერ მიიღოთ, რომ მერე გული გეტკინოთ. არადა პიროვნება, რომელიც იცით რა არის, თავს იკატუნებს, თითქოს არ იცის თქვენ რაც გსურთ. აი ასეთი სიტუაცია. ვნახოთ სიტუაცია, რომელიც არც ისეთი მყარია, მინდა გითხრათ. თქვენ გამოხვალთ აი ამ სიტუაციიდან, ამ გაურკვევლობიდან და მინდა გითხრათ, რომ ეს უკვე ნაწილობრივ წარსულშია, ეს სიტუაცია. რაც თქვენ უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით. ამ სიტუაციას ნაკლებად თუ აქვს პერსპექტივა. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი მომავალი უფრო კარგი ჩანს, თქვენი პირადი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან არა, სხვა. თქვენ გამოდიხართ აი ამ ურთიერთობიდან, მთავრდება რაღაც და იცით რაღაცა პერიოდი გაგიძნელდებათ, მაგრამ მერე თქვენს თავს ეტყვით, რომ ასე სჯობდა. ვნახოთ თქვენი მომავალი პირად საკითხებში. თქვენი მომავალი, რაც უნდა იცოდეთ პირად საკითხებთან დაკავშირებით.
Modit vnahot ra simsakhureb tken samqarodan. Ak chan situatsia, rom tikos chota problema tkenshi tsaris. Motpinebis mitevebis naklebobas ganitsdit, kho? Datmoba ai es chota ar shegizliat. Pativ moqvare khart. Sakutar tavze didi tsarmodgena gakt. Ai akontrolet chemokargebo, samqaros uqar zomiereba. Da ai ეს გიშლით, აი ეს თვისებები რაც ჩამოვთვალე პატივ მოყვარეობა საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა და აი ესეთი რაღაცა ესეთი თვისებები თქვენ გიშლით ხელს რომ რაღაც ჰარმონიზირება შეინარჩუნოთ პირად ურთიერთობაში ეს წარმოშობს ყოველთვის კონფლიქტს მართალია ესეთი კონფლიქტი არ ჩანს რომ დახოცოთ ერთმანეთი მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის კონფლიქტის მიზეზი ხდება აბა ვნახოთ ერთი აი ამ თვისებების მოთოკვა რამდენად შეგიძლიათ თვისებების მოთოკვა. Იცით, სწორედ ეს თვისებებია თავ დასაწყისში. დასაწყ ურთიერთობის დასაწყისში ეს თვისებებია, რომ თქვენ ძალიან საინტერესოს გხდით თქვენი პარტნიორის თვალში. თქვენი პარტნიორი აი ამ თვისებების გამო გაღმერთებთ, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისში. Შემდეგ ურთიერთობის აი ურთიერთობა რომ დაიწყება და მერე როგორ იმუშავებს ეს თქვენი თვისებები. Შემდეგ ეს თვისებები მინდა გითხრათ რომ რაღაცა პერიოდი მუშაობს ეს თქვენი პატიმოყარეობს თქვენი მომთხოვნელობა ეს თქვენი იცით საკუთარი თავის თვითშეფასების ამაღლება თვითშეფასების ამაღლება რომ თქვენ ძალიან ისე წარმოაჩენთ თქვენს თავს თქვენს პარტნიორის თვალში რომ აი თქვენ ხართ და სხვა არავინ ხო რომ მას თქვენზე უკეთესი არავინ არ ეყოლებოდა და ასე შემდეგ თქვენ შეგეძლიათ ცოტა ფსიქოლოგიური ზეგავლენის მოხდენაც კი Aba vnahot, ese igi, ak chans, eseti situatsia. Momavlidan chans pirovneba, zalyan interesdeba tkvenit. Zalyan. Ese ikneba ergari flirti, romelits ai pirovneba chans nakhet, nakhet rogoria paji. Paji, kvertkhebis paji. Romelits zalyan dainteresdeba tkvenit. Da fizikuratats zalyan mosonkhart. Aba vnahot misi nabijebi. Momavlidan. Მისი ნაბიჯები. Აქ ჩანს დიდი სიყვარული. დიდი სიყვარული და რატომ ჩანს აქ თქვენი ინტერესი? Იცით როგორ ძალიან პრაგმატული ხართ. Შეიძლება ითქვას თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აი ზოგიერთი რომ არის რომ აი თავით გადაეშვება ხოლმე სიყვარულის მორევში, ხო? Არა, თქვენ ასეთი არ ხართ. Თქვენ არ დაკარგავთ თავს არასოდეს და აკონტროლებთ სიტუაციას. Avidan bolonde. Akats ese chans. Svatashoris tken chanqart upro ai rogor gitkhrat, shoridan maqurebeli. Vinaidan tken tkeni partnioris tskhovrebashi chans sva. Sva mis gverdit. Da tken khart roitqven erteti mizezi rom mas upurtsdeba urtiertoba ai tavis meqvilestan. Ese gi ak gamochta samkutkhedi, nakhet. Სამკუთხედი ჩანს, უგან ხედავთ ალბათ ხო, წვილს, ნახეთ, უგან სახეებია. Და ეს კიდე თქვენ. თქვენზეა დამოკიდებული მათ შორის ურთიერთობა როგორი იქნება. Რა თქვენ გამოჩნდით, უფრო ზუსტად გამოჩნდებით, მე საუბრობ მომავალზე, რა თქვენ უნდა იცოდეთ. Რა თქვენ გამოჩნდებით, ხო, მათ შორის ურთიერთობა დაიძაბება. Აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ ეს თქვენი კონკრეტული პიროვნება იყოს თქვენკენ. Modit ak shevikavebt tavs da ar movaxten ekhla tkens da programebas da tkeni situatsiis da programebas tken titon shekhedavt situatsias rogor ganvitardeba kho rogor ganvitardeba da minda gitkhrat ramdenat aris es tkeni bedi kargit ak chota iset informatsia movida rats aizamets ar aris sajiro rom itsodet shemde gadavidet karierazem vnakhot rats 100%it moxteba რა უნდა იცოდეთ კარიერასთან დაკავშირებით, თქვენი წარმატება, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს წარმატებას, მომავალთან მომავლის წარმატება, ასე ვთქვათ, როგორ ხედავს. მომავლის წარმატება. კარიერა. რვიანის მონეტები ჩანს.
რვიანის მონეტები ჩანს და თასები ჩანს, ექვსიანის თასები. აჰა. Monetepten da gavshirebit, rachie echeba monetepten da gavshirebit, atât când cariera sa da gavshirebit. Cariera și ძალიან მაგრა გიმართლებთ. Ogut rat cum am dat când activoba tu ikneba. Iset si da nargat moi greba puli. Tkveni activoba da și sa bamisi ședegiț. Rogoți activurept iset ședex miirept. Dagi pasteba chroma. Magram rachie echeba piratul tirtobas. Vigața თქვენი პარტნიორი ჩანს ძალიან ძალიან დაღონებული. Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ. Თქვენ გიმართლებთ ფინანსურად, მაგრამ პირად ურთიერთობაში მაინცდამაინც კმაყოფილი არ ხართ თქვენი პირადი საკითხებით. Ეს გამოჩნდა, როცა ვსაუბრობდი პირად საკითხებზე და ცოტა რაღაც დავფარე კიდევაც ის ინფორმაცია. Შემდეგ რაც უნდა იცოდეთ მომავლიდან, თქვენი წარმატება, როგორი წარმატება მოდის. Რაც უნდა იცოდეთ. Რაც უნდა იცოდეთ, ვნახოთ აბა მომავლიდან. Ძალიან დიდი შანსი მოდის თქვენკენ. Პერსპექტივა, რაც თქვენზეა დამოკიდებული, რიანის კვერთხები ამოვიდა. Თქვენზეა დამოკიდებული, როგორ განევითარებთ ამას. Ბედნიერება, შანსი, კარიერული წარმატება, თხოვლობს აქტივობას, თხოვლობს, აი ხო გეუბნებით, აი თქვენზეა დამოკიდებული, როგორ განავითარებთ ამ სიტუაციას. Თლიანად თქვენზე. Თქვენს აქტივობაზე. Თქვენ შეგიძლიათ ზურგი შეაქციოთ და არაფერი არ მოხდება. Თქვენ შეგიძლიათ იაქტიუროთ და ძალიან დიდი წარმატება იქნება. Da, ისევ amis paralelurat, amodis, ისევ pirati urtiertova. Ramdenatac pirat urtiertova și chans aiseti imed gatsureba, imdenat zarmateba chans finansurat. Aes aris is informatsia, rats unda itsodet, samomavlot da rats aricit. Zarmatebuli iknebit finansebshi, karierulat, biznesshi da rats sheikhoba pirati. Pirati akhlo momavalshi chot arigos iseti rtuli situatsia. Nu am etapse ese chance, ale sunt huași. Cuala peri cargati kineba, cuala peri dalag deba. Germote sri de zestuheni cariera, biznesi, finansebi, da șemdec, imediaro, piratsac, zalien se chauci debi da se utcat da, dalag deb, tkwen pirat sagit heps. Ai se ti od tkweni samomavlo, gegma samomavlo programa. Ai să armate boli argani, rviani scvert, hebi gamoi, genet, ai șansi, drumeți adamias, ovotis arețleva. Tkven getzleva, ai șansi, de suna gana vitarot. Da, like-et video, moizonet, și gizetis argani, da, scrinul de șeina hot, doresc să arăt cu programat contuis. Da, like-et video, moizonet, da, scrinet, chiara, da. Titul tkven moizonet, bazalne, didimișnul box. Pirul rikșit Quentwis, Ruca, Nuragaca, Ragacek Argi, Arganebis, programa Gamotsteba Holme, Ruzak Argi, informația Gaiș Gereps Holme, ISM. Iratkma la titlul Quentwini, Dalaikeba, Zalian, Siamunep, Smesogot, Samotivaciotrom, Oveltrem Condes, este Survili, Visau Brod Quentan, Gavjalos, Hodas, Hotemepse, Aros Gardita, Asișem, Bogat Odot informația. Თქვენი თითოეული მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია დაროსის რო უფრო ზუსტად იმუშაოს და დაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად დაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ დამი მესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო. Თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენ უშუალოდ თქვენ ჩაიგითხებით ტაროს და მიიღებთ პასუხებს ტაროდან. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Დიდი მადლობა რომ მისმენდით, დიდი მადლობა ვინც იწერს ტაროს არხს და ვისაც გამოწერილი გაქვთ, უღრმესი მადლობა ყველას. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.